თავზე მქონდა გემატომები. ანუ წინა მხარეს, უკანა მხარეს თლიანად და ჩემთვის თან საშიში იყო, იმიტომ რომ თავზე მე ადრე ოპერაცია მაქვს გაკეთებული, თქო შიდა გემატომის გამო და მაგიტომაც არ შეიძლებოდა. ცხვირის დაზიანება მქონდა, პლუს ტუჩის ზედა მხარე მქონდა გახეული. მქონდა ზედა მარცხენა მხარე მქონდა მოტეხილი და კერდის დაჟეჟილობები მქონდა ფეხთან და ხელებთან ასევე. რუსთაველის გამზირზე დაშავებული ავთანდილ კუჭავამ მკურნალობას ამდრომდე სახლში წოლით რეჟიმში აგრძელებს. ამიტომ მასთან ინტერვიუს ჩაწერა დისტანციურად მოგვიხდა. როგორც საპროტესტო აქციის მონაწილე ყვება 29 ნოემბერს ღამით მეგობრის დასახმარებლად სპეცდანიშნულების რაზმთან თავადვე მივიდა. ფიზიკური ანგარიშწორების ობიექტად კი მას შემდეგ იქცა, რაც ნიღბიანებს მობილურის გადაცემაზე უარი უთხრა. გავითიშე პირველი ნაწილი, ძირშო დავარდი. თვალი რო გავახილე, ჩემსკენ მოდიოდა უკვე, აი მოძრავში იყო ეს ფეხი. მეორეჯერ გავითიშე, მესამეჯერ რო გავახილე უკვე თვალი. თავბრუ მეხვეოდა და ხელფეხს ვერ ვგზომდი და ვერ საუბრობდი, უბრალოდ თვალი რო გავახილე, ეს დამინახა ერთ-ერთმა ჩამვლელმა თუ იქ მდგომა, არ ვიცი სიმართლე გითხრათ, ანუ მიდიოდა იქეთ და თან დამაყოლა ფეხი თუ იქ იდგა და რო დამინახა რო თვალი გავახილე, მაგიტო დამაყოლა ფეხი, მოკლედ ფეხი დამაყოლა ზემოდან სახის არეში და ერთ-ერთმა მათგანმა თითქოს წამოყენების დროს თან მეძახდა რომ რა საფერისტოფ თუ რაღაცა ეგეთი რაღაც მესმოდა და ტკინეული ილეთის გაკეთებას რო ცდილობდა, ლავიწის ძვალს ვერ მოარტყა წესიერად და ზედა მხარი ჩამიტეხა საბოლოოდ. მე უკვე სამართლოში მე რო გავახილე, მე სუნთქვაში ამეკრა და რო ამოვისუნთქე თავიდან გავითიშე და უკვე აი მესამეჯერ რო გავითიშე, თვალი რო გავახილე, უკვე მანქანაში ვიყავი და გადავყავდი სამართლოში. წამების წინააღმდეგ საერთაშორისო კონსორციუმში შემავალმა ორგანიზაციებმა წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის საერთაშორისო საბჭომ, დამოუკიდებელ სასამართლო სამედიცინო ექსპერტთა ჯგუფმა და წამების წინააღმდეგ მსოფლიო ორგანიზაციამ ადგილობრივ ორგანიზაციებთან ერთად საქართველოში 10-24 დეკემბერს დემონსტრაციების დროს წამებისა და არასათანადო მოპყრობის ფაქტები შეისწავლეს. კვლევის ნაწილი იყო როგორც ღია წყაროებიდან მოპოვებული ფოტო-ვიდეო მასალების შესწავლა, მსხვერპლებთან, მოწმეებთან და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან ინტერვიუები, ასევე ძალადობის მსხვერპლთა ნაწილის დამოუკიდებელი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა. ჩვენებების თანამიმდევრულობა ამგვარი ინციდენტების განმეორებადი ხასიათი 3 კვირის განმავლობაში და წამებისა და არასათანადო მოპყრობის აქტებზე პასუხისმგებლობის არარსებობა მიუთითებს რეპრესიების სისტემურ და კოორდინირებულ პოლიტიკაზე. ეს პოლიტიკა, როგორც ჩანს, მიზნად ისახავს შიშის, დაშინებისა და შურისძიების ატმოსფეროს შექმნას იმ პირების მიმართ, რომლებიც საჯაროდ ეწინააღმდეგებიან მთავრობის პოლიტიკას. ვკითხულობ დოკუმენტში. სოფლიოში ფაქტობრივად წამყვანი სასამართლო სამედიცინო ექსპერტები იყვნენ ჩამოსულები, რომლებმაც 11 ადამიანის გასინჯვა მოახდინეს. თითო გასინჯვა მიდიოდა სადღაც 1 საათი და მინდა რომ შევადარო, თქვათ იგივე ადამიანები სამხარაულო შესაძაც იყვნენ გადამისამართებული შემოწმებაზე, სადღაც 5 წუთში უშვებდნენ მათ. და სასამართლო სამედიცინო მტკიცებულებები აჩვენებს მსხვერპლთა ტრავმების შემაშფოთებელ მოდელს, სადაც სახისა და თავის დაზიანებები განსაკუთრებით ხშირია. ბევრმა დაზარალებულმა მიიღო მძიმე დაზიანება, მათ შორის ცხვირის სვლის მოტეხილობა, თავის ტვინის შერყევები და რბილი ქსოვილების მასშტაბური დაზიანებები. უნდა აღინიშნოს, რომ ეს სასამართლო სამედიცინო ექსპერტები და ეს ორგანიზაციები მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა კონტექსტში აფასებენ წამების შემთხვევებს, ასევე ხაზგასმით წერენ ისინი ანგარიში, რომ 2020 წელს მათ ბელორუსში შეაფასეს დემონსტრანტებზე თავდასხმების საპოლიციო ძალების მხრიდან და ამბობენ, რომ საქართველოში გამოყენებული ძალა დემონსტრანტების მიმართ შემაშფოთებლად მაღალია და ეს მიუთითებს ფართოდ გავრცელებულ, თანმიმდევრულ და მიზანმიმართულ პრაქტიკაზე, რომლის მიზანია ფიზიკური ძალის კონცენტრაციით თავის არეში ზიანის მიყენება. ასევე მრავალი პირი ახსენებს, რომ რეზინის გარსის ხელთათმანებით ხდებოდათ მათ თავის არეში, რაც ზრდის დარტყმის ძალას. ასევე აღინიშნება სხეულის სხვადასხვა არეებში, ნეკნებში, ხერხემალში დაზიანებები და ეს ყველაფერი არის დადოკუმენტირებული
ეს მტკიცებულება გამოადგებათ ადამიანებს როგორც ინდივიდუალურ სარჩელებში და ასევე გვიჩვენებს այն კანონზომიერებას, რომლითაც საპოლიციო ძალები იყენებდნენ გადამეტებულ ძალას დემონსტრანტების მიმართ. ძალიან გრძელვადიანი პროცესია იქნება ამ ადამიანებისთვის, როგორც სამედიცინო კუთხის რეაბილიტაცია, ასევე ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია და ესეც მოხდება უკვე სრულ ანგარიში. აქ მინდა თქვა, რომ ეს 11 შემთხვევა იყო ის, რაც მოესწრო საფუძვლიანი ანალიზი ამ პერიოდის განმავლობაში, აგრძელებენ ეს ექსპერტები ამ საქმეებზე მუშაობას და რაოდენობა შეფასებული შემთხვევების გაიზრდება. 10 წუთზე მეც ან 15 წუთზე მეც ფეხით ჯერჯერობით ვერ დავდივარ. რაც შეეხება სხვა დანარჩენს, ნელ-ნელა ახლა მარჯვენა ეს მკერდის არეც მიulis ეს დაჟეშილობები ზოგჯერ სუნთქვაში მიჭრის ხოლმე, მიიშლის ხოლმე ხელს. სატურაციაც მაგის გამო დაბალი მქონდა ცხვრის გამოც. და ეს ბეჭი როგორც მითხეს ფიქსატორით შეხორცდება თავისით, უბრალოდ ფიქსატორი უნდა ვიხმარო, რომ არ გამირთულდეს და გამიჭიანურდეს. სამართლებრივი დახმარების ქსელის წევრი ადამიანის უფლებათა ცენტრის იურიდიული სამსახურის უფროსი ნესტან ლონდარიძე. ერთ-ერთი ის ადვოკატია, რომელიც დაკავებული დემონსტრანტების უფლებებს სასამართლოში იცავს. შემიძლია დავადასტურო, რომ მე რომელ საქმეშიც ყოფილი ვარ ჩართული, არც ერთი საქმე არ ყოფილა ისეთი, სადაც ფიზიკური ძალის გამოყენება საერთოდ არ ფიქსი მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, იყო, თუმცა საერთოდ რომ არ ყოფილიყო გამოყენება, ასეთ საქმეში მე აქამდე არ ყოფილი ვარ ჩართული. ყველა მათგანში ფიქსირდებოდა გადამეტებული ძალის გამოყენება, დაუსაბუთებლად, რა თქმა უნდა, და უმეტეს შემთხვევაში შეგვიძლია დავაკვალიფიციროთ წამების მუხლით. გამოკვლეული მტკიცებულებები, მათ შორის ის ადამიანები, რომლებმაც აი ამ საერთაშორისო ექსპერტებთან გაიარეს სამედიცინო შემოწმება, ეს ყველაფერი მოწმობს იმაზე, რომ მათთვის მიყენებული დაზიანებები არის თავის არეში, ასევე დაზიანებები აქვთ სხეულის მიდამოებში მიყენებული იმგვარად, რაც მოწმობს იმას, რომ ისინი იყვნენ მიწაზე, რა დროსაც პოლიცია ძალადობდა მათზე, ანუ შესაბამის მოწყვლად მდგომარეობაში და ამასთანავე ეს ანგარიში მოწმობს ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას, რომ დაზიანებების ხარისხი არ არის იმგვარი, რომელიც შეიძლება დამიყენებული ყოფილიყო ორმხრივი ბრძოლის ან პოლიციელისადმი წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში. ამიტომ ეს ადასტურებს იმას, რომ ყველა ასეთი ტიპის მოქმედება ატარებდა სადამსჯელო ხასიათს. საპროტესტო დემონსტრაციებზე ნოემბერსა და დეკემბერში დაზარალებულთა საქმეების შესწავლა ცოტა ხნის წინ დაიწყეს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, სადაც ამჟამად ყველა მტკიცებულების შეგროვება და დოკუმენტირება მიმდინარეობს. ყველა მტკიცებულების წარდგენას უფლებადამცველები ახლო მომავალში საერთაშორისო სასამართლოში გეგმავენ.